გამარჯობა. მე ვარ ნიკოლოზ ციქარიშვილი. ვსწავლობ ვაშლევის საჯარო სკოლის მესამე კლასში. ძალიან მიყვარს კითხვა. ასევე დაინტერესებული ვარ ფეხბურთით. ახლა მე წაგიკითხავთ მოთხრობას გოლი. იცით მე და ჩემს მეგობრებს დასვენებებზე რისი თამაში გვიყვარს? დიახ, ფეხბურთის. თამაშამდე თანაგუნდელებს ვირჩევთ ხოლმე და ჩვენს პოზიციებზე ვნაწილდებით. ანდრია გადასაადგილებლად ბორბლებიან სავარძელს იყენებს, რადგან მას არც სირბილი და არც სიარული არ შეუძლია. ჩვენთვის ეს დიდად არაფერს ცვლის. მიუხედავად ყველაფრისა, ყველანი ძალიან კარგად ვერთობით. ყველა ერთად ვცდილობთ მოვძებნოთ გზა, რომ ანდრიამაც ჩვენთან ერთად ითამაშოს ფეხბურთი და ყველასათვის სამართლიანი წესებით შევიმუშავოთ. მართალია, ანდრიას ბურთისთვის ფეხის დარტყმა არ შეუძლია, მაგრამ სამაგიეროდ ის ბევრ სხვა საოცარ მანევრებს ასრულებს. თითოეული ჩვენთაგანი რაღაც განსაკუთრებულს მხოლოდ მისთვის და მახასიათებელს ძებნის გუნდს, ამიტომაც ვართ დაუმარცხებლები. თუ კი ანდრია თავის ბორბლებიან სავარძლის ქვეშ ბურთს მიიღებს, ეს ნიშნავს, რომ მალე გოლსაც გაიტანს. გოლ! ერთმანეთს ზრუნვა და გამარჯვება ერთად აღნიშნა ყველას ძალიან გვაბედნიერებს. ანდრია შესანიშნავი თანაგუნდელია. ფეხბურთის თამაშისას ძალიან კარგად ვერთობით. ერთი სული მაქვს ხვალინდელ მატჩში, როდის გამართება. როგორ გოგონიათ, რა გაართობს თქვენ კლას დასვენებებზე ყველაზე უკეთ? როგორ შეგიძლიათ თქვენს გუნდს დაეხმაროთ?